შუადღემში დობის. გამარჯობა, მოგესალმებით. დაუბრუნდით და დაუბრუნდით ჩემი აზრით ძალიან აქტუალური თემით. ქეთე, მე მაინტერესებს საფხულში რა საკეთებს, სად მიდიხარ? Ara, zapkhulshi me dasasvenoblat rom mivdivar, megobrebtan ertat mivdivar da ese vertobi kholme, chem megobrebtan ertat, magram ese marto rom momides sadme gasua sopkhulshi magalitat an guriashi ra var kholme, an raqashi an sva adgilas, ese gasertobi arapei ara, tu shen titon ar sheikmeni eg garemo. Me magalitat 16-17 წლამდე წელიწადში სამ თვეს ვატარებდი ხოლმე ონის რაიონ სოფელ ლაგვანთაში. ონის რაიონს აქ 2 კილომეტრი იყო და 2 კილომეტრის დაშორებით იყო და ნუ გარდა იმისა რომ ერთმანეთში რაღაცას ვიგონებდით ბავშვები შეიძლება კარტი გვეთამაშა შეგეძლო რაღაც ველოსიპედით გვე არა ან რაღაც ასე შემდეგ ან რაღაც შავე წყალზე წავსულიყავით ასე ინოთ გარდა მაგისა ანუ არანაირი ინფრასტრუქტურული შესაძლებლობა რომ რაღაცით გავერთოთ ან რაღაც კინო ან რამე მსგავსი არაფერი არ იყო. Თან ჩვენ ჩავდივართ ხოლმე რაღაც ნუ დასასვენებლად ხო, მაგრამ იქ ვინც ცხოვრობს, იმათთვის კიდე განსაკუთრებით ცხოვრობენ. სეზონზე ხდება კიდე რაღაცეები, ხდება რაღაც ერთეული ივენთები ტარდება, ისე თბილისიდან ორგანიზებული ჩადის ხალხი, მაგრამ ეს ხდება წელიწადში ერთხელ და შეიძლება გაგრძელდეს 2-3 დღე, მაქსიმუმ 1 კვირა. დანარჩენ მთელი სეზონის განმავლობაში, მთელი წლის განმავლობაში ამ ადამიანებს რომ ახალგაზრდებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ყოველ დღიურად, როდესაც თავის საქმეს სამსახურს დაამთავრებენ, პარასკევი შაბათი კვირა კვირა არ არსებობს, ხო? 6-ის მერე არაფერი არ ხდება, არის რაღაც უბრალოდ განათებული ქუჩები და დგანან უბრალოდ საუბრობენ. მეტი ეს გართობის საშუალება არ აქვს. თბილისისგან და ნუ კიდევ რამდენიმე ქალაქისგან განსხვავებით, ხო? დღევანდელ ეთერში გვეყოლებიან სხვადასხვა რეგიონებიდან და ქალაქებიდან აქტივისტები და უბრალოდ აქტიური ადამიანები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. დღეს ჩვენი პირველი სტუმარი არის ლაშა ჩხუმიანი, რომ ჩვენ მაყურებელი კარგად იცნობს ლაშას, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს აკეთებს, ახორციელებს მანიში, რომელსაც ქვია შეხვედრის ადგილი და ჩვენ გვყავდა გადაცემაში ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა დღეს ვსაუბრობთ ზუსტად ამ ასე ვთქვათ მოწყენილ სიტუაციაზე, რომ რეგიონებში და ახალგაზრდებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ რაღაცით თავი შეიქციონ საღამოობით. მაინც მთელი კვირის ასე ვთქვათ მუშაობის ან სწავლის ან ასე შემდეგ, ნუ ერთი საღამო მაინც რომ სადმე წავიდნენ და განიტვირთონ, აი რას აკეთებენ ხოლმე ეს ადამიანები და თქვენ როგორ უწყობთ ხელს მოგვიყევით ამას? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის ამ საინტერესო თემაზე საუბრის. შეხვედრის ადგილი, რახა დავარქვით ჩვენს ორგანიზაციას და სივრცეს, რომელსაც ვაშენებთ, შემთხვევითი არ არის ეს ამბავი. მე მგონია, რომ თავარი ადამიანები ერთმანეთს შეხვდნენ და მე გასართობს სულ რა არაფერი არ იყოს თუ შეხვედრება ამ ადამიანებს, მე თავის თიფიქრებენ და მოიფიქრებენ ამ გასართობს. დღეს დმანისში ესეთი შეხვედრის ადგილი არ არსებობს, მით უმეტეს დმანისში ახლა ზამთარში, როცა 6 თვე ზამთარი გრძელდება, ანუ სივრცე არ არის, სადაც შეიძლება სახლიდან გამოხვიდე სამსახურის მერე და ადამიანებს უბრალოდ შეხვდნენ. თუ რა თქმა უნდა სახლში არის სტუმრები. ეხლა დღეს საურისა შეიძლება მე თვითონ შევეწინ ახლდეგო ჩემ თავს. აი მაყურებელი ხედავს რა თქვენ ღიაცის ქვეშ კარგი. სანამ ახლა შეხვედრის ადგილს ვაშენებთ და სანამ ამ სივრცეს ავაშენებთ, ჩვენ ესე სოფელ ვიარეთ და მოვიარეთ და პატარ-პატარა შეხვედრის ადგილები თითო საათით ყველა სოფელში შევქმენით. აი ბოლომდე ვერ ვარ ჩამოყალიბებული, რა სიკეთე შეიძლება მოიტანოს ამ გართობამ, რა დოზი სიკეთე და პირიქით უარყოფითი შედეგები შეიძლება მოიტანოს. ზუმირება აქაც საჭირო. ა მგონია, იმიტომ რომ ის არ დაგვემართოს, რომ აი ჩვენ ახლა ვერთობით პარასკევი შაბათი კვირა და არ გვაინტერესებს დედამიწის ზურგზე რა ხდება და წყალსაც წავუღია ჩვენი ქვეყნის ამბები, ჩვენ ვიცით რომ ჩვენ წილ თავისუფლებას და ევროპას წავალთ კლუბში პარასკევი შაბათი და იქ ვიპოვით და შემდეგ მთელი კვირა ისე შეიძლება ვიცხოვროთ იმის მოლოდინში და არაფერს ხმა არ ამოვიხოთ. მაგრამ თან მგონია რომ ეს
გართობა და აი გართობა და თამაში აი თავისუფლების დაკარგული თავისუფლება რაც ბავშვობის მერე დავკარგეთ. იმიტომ რომ ეს ხო ბავშვმა რო იბადება ხო არავინ არ ასწავლის რო ითამაშოს. თავის თიცის რო უნდა ითამაშოს. ეს რაღაცნაირად ადამიანის პირველყოფილური ინსტინქტი და ბუნებრივი მოთხოვნილება არის რომ გაერთო. კი. ჩვენ სამწუხარო ჩვენი სოციალური რეალობიდან და მდგომარეობიდან გამომდინარე ეს გვაქვს გადადებული და განსაკუთრებით რეგიონებში. ესე იგი რეგიონებში არის ცხოვრება, მუშაობა, ჭამა, საფირფარიშო, ძილი. იცი რა არის? ამის იქით რაც არის, ის არის ცხოვრება მე. იცი რა არის? ახლა თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ აი პარასკევ შაბათ უკვე კლუბ შეიძლება წავიდეთ და რაღაცა დანარჩენი მნიშვნელოვანი ამბები თითქოს გვერდზე დაგჭირდეს და ამაში არ გადავარდეთ, მაგრამ აი ხა რა უნდა გკითხოთ? აქ ხომ არ კლუბზე არაა საუბარი, აქ არის აი მაგალითად კაფეში გასვლაზე და უბრალოდ საუბარზე ადამიანების ერთმანეთთან შეხვედრაზე. ხო, ანუ ამის სივრცეც არ არის რეგიონ ბევრ რეგიონში და ნუ ბევრ სოფელში, იმიტომ რომ ადამიანები გამოდიან სამსახურიდან ერთმანეთს აღარ ესაუბრებიან, იმიტომ რომ ადგილიც არ აქვთ მსგავსი, სოციალურ ქსელში არიან და ნუ ხედავთ მე სოციალურ ქსელში აქტიურობას მხოლოდ და ერთმანეთთან კომუნიკაციის საშუალება და ეს იკარგება მოკლედ. აი ამ მე არ მგონია რომ რაღაცაში გადავარდეთ და ვერ სხვა მნიშვნელოვანი ამბები დავივიწყოთ. ხიც რა რეგიონებში შეიძლება ეს საფრთხე არ აქვთ, მაგრამ თბილისში რაღაცნაირად შეიძლება იყოს ეს საფრთხე, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ხედავთ რაღაცა სოციალურად სამოქალაქო კუთხით აქტიურ ახალგაზრდობას ბევრს და იმიტომ ვართ ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ მათ იციან რომ თავენტი ევროპა დემოკრატია და თავისუფლება აქვთ პარასკევს შაბათს კლუბში. შეიძლება ვწდები და მარტო კლუბი ხარ, აი ჩვენ მაგალითად რომ მორჩილები პირობითია ალბათ, ხო სხვა რაღაცები და არის თეატრი იყოს. შეიძლება დღეს საღამოს აი გავიდეთ მაგალითად და იგინოთ თეატრში, კინოში წავიდეთ და აი უბრალოდ რაღაცით ვისიამოვნოთ, რომ აი ეს გამიძიმე ხო, განვიტვირთეთ. რა უნდა იქცეს რაღაცა პრობლემიდან გაქცევის საშუალება? რა უნდა იქცეს ამის? აი საინტერესოა, ეხლა ჩვენ აკაკი საღინაძე ყოს აქტივისტი ჩართვით ქუთაისიდან და მაინტერესებს ქუთაისში რა სიტუაცია ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ნუ ქუთაისი ქალაქია მაინც. ქუთაისში მეგონი ყველაზე შედარებით ყველაზე ნორმალური სიტუაცია სხვა რეგიონებიდან და ქალაქებიდან. მამა ქალაქია ასე ვთქვა. აი ქუთაისში წესით უკეთეს სიტუაცია ნახავს. ჩართვით ყოს აკაკი საღინაძე როგორც ვთქვი თუ არის ხაზზე. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით აკაკი. მისმის ჩემი მიხმა. მისმის. მოგესმის. პირველი მეტოვნებდი რომ ჩვენ ჯერ გიქნებოდი, მაგრამ უამინდობის გამო კი ვიცით ეგ ამბავი და ჩვენც მაგრამ ჩემზე უფრო იმედ გაცრუებულები არიან თბილისელები, რომლებსაც ბერლინის რეისი 80 ადამიანს გადაეღო სამწუხაროდ ამ პრობლემის გამო და ვიზიარმა გადადო ქუთაისიდან ვერ გაფრინდა თვითფრინავი, როგორც ვიცი, ხო? კი ბატონო, კი ეს იყო პრობლემა და ნუ ალბათ ესენიც გასართობად მიდიოდნენ ეს ადამიანები. მე მგონი ქუთაისში დარჩებიან და ამ შაბათკვირას ქუთაისში მოუწევს გართობა. რაღაც შეხვედრის ადგილი უნდა მოიფიქრონ ქუთაისში, მე მგონი. გვაქვს რაღაც ადგილები, არის ამ ქალაქში რაღაც ადგილები, სადაც შეიძლება რომ ადამიანები გაერთონ. თვითონ ეს თემა ახალ ჩემთვის როგორც ახალგაზრდისთვის და ნახრო არის, იმიტომ რომ ხშირად მთელი ბავშვობა იყო ეს აზრი, რომ ამ ქალაქში არ არის გართობა, აქ რაღაცა ვერ რეალიზდები და ძირითადად ეხლა ბავშვურად ეს გართობა არის, მაგრამ მეორე უკვე რაღაცა ზასრულობის ასაკში ხვდებით, რომ ეს აღარ არის მარტო სიამოვნებისთვის, ეს არის რაღაცა ურთიერთობა, სადაც ადამიანებს იცნობ, სადაც რაღაცა ცვლი აზრებს და ეს ზოგადად ახდენს ჩვენს ცხოვრებაზე შემდეგ გავლენას. გვაქვს რაღაცა მიღწევები ქუთაისში, მათ შორის როგორც ვთქვათ გართობა, როგორც ვთქვათ ცეკვა, მუსიკა და ხელოვნება, კლუბი რეფლექტორი, რომელიც ხუთ წელზე მეტი არაც ამ ქალაქში მუშაობს და იზიდავს არაერთ ადამიანს და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მისმის თბილისელი სტუმრებიდან რომ ეს რა ვთქვათ მაგარი გარემო არის. გაითქვა სახელი. სტუმრობთ ჩვენ და ასე შემდეგ. თუ გაითქვა სახელი ნამდვილად, თუმცა არსებობს კიდე რაღაცა გართობის სხვა ფორმები, რომლის სერიოზული ნაკლებობა გვაქვს რეგიონებში. სპორტიც ხო გართობა არის, ეს არ არის რაღაცა მხოლოდ პროფესიული ინტერესი, ხო? რაღაცა რეკრეაციული ზონები და ალტერნატიული სივრცეები. ეხლა ქუთაისი არის ქალაქი, სადაც მაგალითად მე პირადად ბავშვობა ისე გავატარე, რომ თეატრი, კინოთეატრი არ ჰქონია, გაიხსნა რამდენიმე წლის წინ და ისიც ეხლა დაიხურა, როგორც ვთქვი, რაღაც ახალ ინვესტორს ელოდებიან.
თეატრი და სახელმწიფო ეგრეთ წოდებული ესე ვთქვათ ჰაიპები, რომლებიც სახელმწიფო დაქვემდებარებაში არის, სამწუხაროდ გვაქვს არაჩვეულებრივი შენობა ნაგებობები, მაგრამ ადმინისტრაცია ვერ ახერხებს დეცენტრალიზებულ გადაწყვეტილებების მიღებას, რომ ვთქვათ რაღაცა მოარგოს ადგილობრივ მარკეტს ის, რომ ჩვენ დაგვაინტერესოს, ჩვენთვის საინტერესო გახდეს ეს ერთგვარი გამოწვევა. კარგი ამბავი, ისე Kutaisi ის არის რომ დაწყებული არის პროცესი საცურაო აუზის მშენებლობის და ასევე ჯომარდობის ბაზის რომელიც დინარე რიონის ესეც გართობა არის ჩვენთვის კარგია რომ რაღაცა ხანგრძლივი ეტაპის მიუხედავად მაინც იქნა გადაწყვეტილება მიღებული რომ ეს პროექტები აქ გაკეთებულიყო თუმცა მე ასე ვთქვათ ერთგვარ საფრთხეს ვხედავ იმაში რომ ადმინისტრაციებმა თუ კი დამოუკიდებლად და თავისუფლად ვერ იოპერირეს ასე ვთქვათ ბაზარზე იგივე სცენარით ასე ვთქვათ მოგვიწევს შეგუება გაბერილი შტატები და აქეთ მეორე მხარეს ახალგაზრდები რომლებიც ველოდებით რომ რაღაცას ვიცურაოთ თუ რაღაცა როკ კლაიმბინგზე დავკავდეთ ესეც ერთ-ერთი ინიციატივა. აგარი როგორ ხდები დეცენტრალიზაციაში ხედავთ თქვენ გამოსავალს და ცოტა უფრო ახალგაზრდებზე მორგებული პროექტებით განვითარებით თუმცა თქვენი მოყოლიდან როგორ ხდები უკვე პულსი შეინიშნება ასე ვთქვათ რომ ყველაზე კარგი მდგომარეობა პულსი შეინიშნება ასე ვთქვათ ამ მიმართულებით და რაღაცეები კეთდება და ნუ ეს თალსახად მისასალმებელი არის. კი მისასალმებელი არის, იმიტომ რომ ერთი არის რომ ჯერ ეს არაერთხელ თქვენს გადაცემაში მისაუბრია თქვენთან ერთად იმ პრობლემაზე რომ ნიში და მიგრაცია არსებობს, ხო? ადამიანები ტოვებენ ქალაქებს, იმიტომ რომ იქ თქვათ რეალიზებისთვის არასაკმარისი გარემო აქვს. ანუ ფული ყოველთვის პრობლემა არ არის. შეიძლება მე ერთი ამას ვიმხშირად ვეუბნები ჩემს მეგობრებს, რომ ამ ქალაქში და რეგიონებში მდიდარი და ღარიბი ცხოვრობთ ერთნაირად, იმიტომ რომ ფიზიკურად ცდომა სერვისებზე, რაც არ უნდა დიდი ფინანსები ქონდეს, თუ კი ბაზარზე არ არის, არ არსებობს ეს ალტერნატიული სივრცეები, ამიტომაც ჭირს ძალიან ჭირს დეცენტრალიზება არის, იმიტომ რომ როდესაც მე რაღაცნაირი კომუნიკაცია მაქვს ადგილობრივ თუნდაც თეატრთან, თეატრიდან პასუხი არ უნდა იყოს რომ თბილისში ეს სამინისტრომ გადაწყვიტა. ეს მიუღებელი ფორმა არის განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც სურს რომ ამ ქალაქებში დავშეთ და გამვითარდეთ და თან ეს განვითარება არ არის ხო მარტო რაღაცა სამეგობროსთან ერთად განკვირტვა. განსართობის სივრცეების როლი მაგალითად თქვენს ეთერში იყო საუბარი თუ არ ვცდები ადიქციაზე და დამოკიდებულებებზე სხვადასხვა ეს იქნება ჩვევებზე თუ ნივთიერებებზე. ანუ ახალგაზრდებს რომლებსაც თავის ასაკიდანვე აქვს იმის შესაბამისი გარემო რომ ადაპტირდეს, გაერთოს, მიიღოს ეს სხვა სიამოვნება და დოპამინი იმ რეალური ცხოვრებისეული სერვისებიდან, შემდეგ უკვე ნაკლები არის ყველა სხვა პრობლემებიც, ისე როგორც განათლებაზე როლი და განათლებაზე გავლენა, ხო ეხლა გართობა არის წესით გართობა უნდა ყოფილიყო ფიზკულტურის გაკვეთილები თითოეულ ჩვენგანის სკოლაში, მაგრამ ვიცით რომ აქაც კი ვერ ვახერხებთ იმ რაღაცა სტანდარტის დაცვას, რომ ბავშვზე ხო ეგ ქვეყნის მასშტაბით პრობლემა არის, გეთანხმებით აბსოლუტურად მაგაში. აი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით. ლაშა, ნუ როგორც ხედავთ, ნუ ქუთაისში რაღაცა ძვრები უკეთესი სიტუაცია ნამდვილად. მეც რამე ინტერესებს, ნუ ძალიან ბევრ ახალგაზრდასთან ქონია შეხება შენი პროექტის ფარგლებში და მე მაინტერესებს, რომ ერთი და იგივე ხალხი დადის ძირითადად, თუ როგორც სოფელ-სოფელ, ნუ სხვადასხვა ადამიანები მოდიან, როგორც თქო, მაგრამ აი რას ამბობენ? ანუ აი, როდესაც მთავრდება ეს თქვენი წარმოდგენა, იქნება ეს თუ სპექტაკლი, თუ რაიმე სხვა აქტივობა, ბოლოში და ნუ გიზიარებენ ალბათ თავის თაბეჭდილებებს და აი რა სურვილებს ამბობენ, რომ აი მომავალში რა უნდათ, რას ელოდებიან? იგივე თქვენი პროექტისგან ან არ ვიცი ადგილობრივი თვითმმართველობისგან თუნდაც. აი როცა თმალის თეატრში ვიყავი, მაშინ დამაინტერესა ზუსტად ახალგაზრდების აზრმო, აი რას ამბობენ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ახალგაზრდების ფიქრები გიჩვენებს მომავალს, აი თმიტის და როგორი იქნება. და გავაკეთეთ ასეთი სპექტაკლი ახალ თმალის ახალგაზრდების მონაწილეობით 1.800.000 წლის შემდეგ. ზესოდა ზიას როგორც თარიღდებიან მათი ნეშტები და
Rahteba, 3 milioane ruase, atestelis, șemdeg, dmaneși, da, am dmaneș, mahalgaz, de magam, e trebuie să avem titana tolepi. Da, aș aris, aș pera de purțlevi, sadat, am dmaneș, mahalgaz, de magam, e trebuie să avem titana tolepi. Da, aș aris, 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 aș Roi Hostmanchi, da, surule bigac, tu autsnebe bigac, tu argaic, cetaketan. Da, am halgaz de bis, autsnebe bigac, am perat purslev za chamuts erili, am amasheuina haumana, am deram denimetelia u covina haus, am halgaz autsneba, arahteba, da, ce-i proiectit, am autsnebe bis, ahtenas imsahureba, da, irugada, ulot toali, ert, șehedita, chansro, halgaz de biro, rikšit, hoina, iset, sazugadu, sađerus, iucebis, arsebuba, sada ce hudebian ertmanec. Kinos, capes, teatrs, ragaț gasartop centrs, parks. Parks, da, ce nouă. Ikneba mati garemo. Iseti adgilebi cirdebat, romelis ganshovebuli. Kho, vertsert purtsels vernakhavt ak, iset sadats ai garto gartoba undat is arezeros, da, kino mains tseria qol shtroshi. Zugs pirdapiru tseria gasartopi adgili, gasartopi centri. Da ic trisimeshin, ekhla is shezebarts Arcerti ar da brunden, tbilișul mohulen, dar uiți sauleian, da, instrogorarii sa curcevnia, tbilișii sa advați mușaun, sauleis da srule pe șemdec, merem tel, helpas, kira și ca dai hadon, ugunt tbilișii. Chiar într-o acțiune de gustădăven, sădă ce obdulet zău idenind, nu, xoarii beuriat gile, xoarii uite cu truarele, sădă ce ele baga xude da, scuadami ane, psihote gaiț nu a xali adami ane, vii dește şemdek martoşen trăşiari, gădaşe se va mișa tesmazan trăgi. Meşinero, am axalgaz de bămere, sotne be biar, dai uite cu ne, vii omro, lucea tabrunde bian, lucea gaizer de bian, xute bian ro, cin pro sa adamianistis upro saciro ragat probleme be aris DNA gazi tsqali da ragat snerad me rats tavi makhsos qela dapireba qela mtavrobis dapireba DNA gazi tsqali ai am tsreze am datarsul tsreze vtrialebs da mere khvdebian ro u mash baushebi viqavit amaze ro otsnobebit ra dros es aris ekha gazi qirdeba kho mesmis sinamdulash an chemi azrit mtavari problema rats magosnebebis astro lebas xelsusli saris chveni ekonomikuri mdgomereban sigaribi aris is ratomat suart am situatsiore adamianebi ro socialurat imdgomerobashi ariqne ramdgomerobis arian dges regionebshi ikneba es to tbilishi tbilishi shedarebit bevrad uketes situatsia vitre regionebshi ეს ადამიანები თვითონ შექმნენ იმ გასართობ ადგილებს, იმიტომ რომ რეალურად როდესაც არის იმის სახსრები და საშუალება, როდესაც გააქვს სურვილები, ოცნებები, გეგმები და არ გაქვს მაგ ოცნებების შესრულების შესაძლებლობა, პირდაპირ კავშირში არის იმ სოციალურ მდგომარეობასთან, რაც გვაქვს. ეგ ადამიანები დარწმუნებული ვარ, რომ აი ნახევ მესამედი მაგ ავტორებში, ვინც ეგ წერილები დაწერეს, იმის საშუალება რო ქონდათ, რომ თვითონ შექმნან იქაური და რაღაც პატარა ეკონომიკა Pătara cafe găgut, mai încă cafe, rovi gătul, ciao, ideste, găxt nas, încă cafe, încă cafe, scol, semnul ei are vinare, colibă, magazie are problema realurat. E tot stânga da, uite, tchau, răci dam, paus, tchau arsanit, am răci de nărat, pilișie, magram răci să te mo organizați, să arumat genelia. Mă găsesc alma, bine, tot, îi dimat lupa, chartistis. Kavorjova, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოი აზრეთ რაჭაც ამ სიაში ახალ ყურებით თქვენ გადაცემას და მოვიკითხავ ჩემ მეგობრებს ლაშას აკაკის ყველას ვინც გიყურებენ ვერაფრით ვერ გამოტოვებდით რაჭას მარტო იმ ჩემთვის ძალიან ძურფასი მე თვითონ რაჭიდან ვარ ონის რაიონიდან და ძალიან მიყვარს იქაურობა ყოველ წელს დავდივარ და დაახლოებით ხდები რა სიტუაციაც არის და მაგრამ დარწმუნებული ვარ თქვენ უკეთესად გაგვიზიარებთ რა რა მდგომარეობაში არის დღეს რაჭაში რა ხდება და საერთოდ ხდება ბათუარა რამე რაღაცა მე ერთადერთი რაც შემიძლია აუცილებლად თქვა ის რომ ანუ აი კვები ტურისტი როცა ჩადის აფხ სეზონი როცა არის კვების ობიექტიც კი ჭირს რომ წახვიდე სადმე და ანუ ფული დახარჯო და ჭამო აი ძალიან სწორი ერთი ორი ადგილი არის მე რაც ვიცი ონის რაიონში ამბროლაურზე იმდენად არ ვიცი
on și uproaris cu ebis obiectele, uite, am vrut, dar și mă duc să-ți ascult și ordin, dar uite, ratom și izle baru, adică, mă gândesc cu ebis obiectele, ratom și izle baru, aritmen, ahalgaz de birac, așa, raudeno briva, dar nu, dar cum da, vart, mă gram, mi-s arar, și raudeno ba, vins real, va drag, eli, vart, hoan, italian, didi migrații, smaciune belia, raci, dar erterti lideri, aris, clien, raci, am vrut, dar sau, on sunt spalte. E să-l clien, judge. Araris, obiecte, imitor, araris, mothona. Mothona, araris, imitor, mi s-a dat mene, bivit, mă gândesc, o să am taur, mi-a sac, m-a odcargi, academuri, m-a strebit. Izreben, saulas, trebuie student, ebi, tabrune, vis perspectiva, factorul e tara, tranu, rom, tabrune, rașeit, le barom, șef tavaz, rașa, șhot, fat, mert, municipal de ziarom, zogadat, sectorul e rașeit, le barom, șef tavaz. Rambe nimeni alternativa, RTI, arisul, ca taipe, și mușa, baura, sama, slara, tam. Arcem tova și eseț, ca meore variant iar și socialul de ahmare. Fan, sam și-au adghilebis, nacleboba, da, u perspectivă, ba, zogadat, ițo și mesom, a halgat de bine, a harbun de bine la ceași. Dar om a harbun de bine la ceași, bune privierom, gasar, topze, cultura ze, mod honaris, ce s-a mai visat, nacleboba. Da, rasa că te-am zogadat, fit martorul de bine, telcu, anașia, că te-am simas, rasa că te-am zogadat, mod honaris, magaltat, s-a saplaus, șemogoba. Dacă betonis construcție bistat gmaut quadr, kinis muagire, bida să șende. Rasat itros halhi, moclet, iscet de bari, alura drogit, hatra. Da, da, nu, rașe ile barot quad, șef tavazot, am dat evita halgazdev, scarda e misarot quad, sau șef adgheb, șef tavazot. Am dat sot aragat, șef tavazot, drumul tău, halvi, sargheb, lepam, șef tavazot, da, ostașul teberoas, am rola urela halgazdev, da, poate fi mișcioni baze. Promisat să-ți scopi scxel, dar tocmai ai tot privat, ego gel de spil mic neva, naci, ne pisavam, șui disna, hevardi, am zvakat, ne privam, muhali se privat, ta perioada, ta sistematic, urihasia, tiara. Și s-a vam zis, i-a zis, iacti, oba, arari, s-a ceva, i-a fost sistematic, urihasia, tișem, tovaș. Ce tani are, n-a halgazir de bine, imito. Jogada, te-ai bătut, am să-l hlebari. Bătia, tertmet, e tascați, iar s-am rolos, ce registrele, bulda, zam, ta și e riscul bune privarul, n-a halgazir. Da, și s-a bamisat, ortulia ramei se tica, e tora, s-a smagaltat, masivura, da, interese pe Adamia, ne-a smagrat. Ai patar patara, este tironis, trebuie, bit mai stitor, scoaze, eu zic, mă rog, eu aici mi-e zice, beba, zam, trebuie să gore, pa, ho, nu. Isa ti mod scanilo banu, sam sahuri smere, faptul că alternativa arda, sahuri și ideal, se va cere, mă puteau fi smurgat la festivalul de arde, mă gândesc, ești cerat de oni sebe, isi sahuri sto stveși, mașini rode, sa ti se dați trend, ce guzile, ro trend, tau, gau, tot, da, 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 Sahši, ისე tori arts gasa sroli adgilere, hai ramdeni metodi cim sa obrob, ti mazero ai cafe, bitski ar arsebob, sada ce leba obrot, mego bartan irtet, kawa dalio, nase shemdek, da, nu, ce se va mișa, sam sa huris mere, isa sahši mi diharda. Absolut, asta da, niște, cam un soi factor, mi s-a turat o maris, racea și situația rața, raude, nu bam, halhi, sa da, is factori, roade, mine, birom, lebiți, midian, tvili și s-a stat, bă, ce îngomic, ce bine, da, asta e așa, mi zile, rău, știu, că abiturinte bia, să ne trace, dar racea, talien, beurit, le zgan, mă lăba și sau că te so, abiturinte, hoelaze, magali, culis, plobeli, abiturinte, talien, șira, darien, home, unii, da, am bro la uri, da, Grantis mimrebebit, Hoan, Ragasnari, Setia, Paterni Arsevo, Srura, Racidan, Mudin, Zalink, Argia, Pitundel, Zalink, Argia, Halgatebirat, Metcole, Simazero, Adamine, Birunul, Zalink, Racidan, Sheuzli, Zalink, Argi, Dovlati, Shekna, Ikoi, Adgil, Tunca, Amishe, Sazglobebi, Arecemat, infrastructurista, Sacirui, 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 Didi curat rebac, s-a bolo perioada și pe hurt, mi-a probabil un sport, s-a gadat, dar s-a spălo, s-a sport, o moedă ne-a fost perioada de chestie, bani, s-a cumat argi haris his, este egal, dar ce era ce mi se iero, tu ca te rași ce mi se iero, șeva, cu tunța, holo distro, magazet, merto, sportul, mi-a mers treba, i hosta, sua, ca să tobi araperi, ho. Pune privire la SMR, am uit, pe uria halgazis, cartoba, sanu, mardo cartoba, țarari, schoi, ha, ciorul, filmi, ciorul, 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 ciorul,
filmi ჩვენების შემდგომ დისკუსია იმართება. Ამასაც ახლა რო გითხრათ რომ დიდი ყურადღება ექცევა და რა თქვა რაღაცა მხარს გვიჭერენ ადგილობრივად ნაკლებად უფრო ერთეულები რა ანუ ესეც გასათვალისწინებელია რომ მსგავს ინიციატივას როცა ადამიანები მოხალისეობრივად რაღაცას აკეთებენ ბუნებრივად წახალისება ჭირდება ელემენტარულად მხარდაჭერა თუნდაც ის რომ რომელიმე თანამდებობის პირი პერმანენტულად თუ არა ხანდახან მაინც დაესწროს ამ ღონისძიებას. ზაფხულში ტარდება ხოლმე ფეხბურთის ტურნირები, სხვადასხვა სოფლების დამსვენებლებისაც მათ შორის არის ხოლმე გუნდები გაკეთებული, მე ვიცი და აი ამბროლაურში ვიცი რომ არის ხოლმე ესეთი ტურნირები. ამბროლაურში ატარებს ანუ თვითონ სპორტის ფედერაცია და ხვანჭკარაში ატარებს ჩვენი მეგობარი ალეკო სარდანაშვილი, რომელსაც მეხმარები ორგანიზებაში ყოველ წელს 16-მდე გუნდი გამოდის და საკმაოდ ხიარული ჩემპიონატია, მაგრამ ეს არის აგვისტოში. დანარჩენ დღეებში, ანუ იმ სპორტსმენებს, რომლებიც თამაშობენ, იქ ძირთადი მათგანი თუ მუშაობს ხო კარგი, თუ არა და ანუ ეგრეთ წოდებული სანახშოებს ეძახიან ჩვენ. ძირთად სანახშოებზე ეხება ხოლმე, შემდეგ იმ ადამიანების შეკრება, რაც ბუნებრივია ძალიან ცუდი ფაქტორია, იმიტომ რომ ადამიან ახალგაზრდა, რომელსაც ძალია სანახშოზე დასთქმას, ბუნებრივია ის ქვეყნისთვის და კუთხისთვის თოვლას ვერ შეკრებს. Ძალიან დიდი მადლობა ეთო, წარმატებები მინდა გისურვოთ, დაგემშვიდობებით. მადლობა. Და მოდი ლაშასთან რა კითხვით გადავიდეთ, იცი მე მაინტერესებს, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, შენ გარშემო ვინც არიან, აი ეს ახალგაზრდები რამდენად არიან ჩართული მაგალითად პოლიტიკურ პროცესებში, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში, ხო? აი რაღაც ამ გართობა და ასე შემდეგ არ არის, ვამბობთ, არის ეს პრობლემა რეგიონებში და აი რამდენად არიან ინფორმირებულები და აი ამ მიმართულებით რა ინტერესები აქვს, საერთოდ აქვს თუ არა ინტერესი? ხო, გონია რომ ადამიანი ვინც ერთობა, ის უფრო თავისუფალი და დაუმორჩილებელი, კარგი გაგებით და ნაკლებად შემგუებელი ადამიანია, ვინც ერთად უფრო კრიტიკულად უყურებს რაღაცებს, რომ რაღაცა თავის სამყოფი რაღაცეები აქვს, ანუ იქ მოყოლებს თავის ბუნებრივ მოთხოვნებს, როგორც შეიძლება იყოს გართობა და უკვე ერთად უფრო კრიტიკულად შეიძლება უყურებდეს მიმდინარე პროცესებს. Და ეხლა ჩვენ რაღაცნაირად აი დიდ აქცენტს ვაკეთებთ ახალგაზრდებს, მაგრამ არ მგონია რომ მარტო ახალგაზრდებს უნდოდეთ გართობა, იმიტომ რომ ყველას უნდა გართობა, ესეთი მაგალითი ამას წინ გადამხდა და ამ დამაფიქრა. ჩემი მეუღლე სკოლაში ასწავლის და გადაწყვიტა რომ თავის ადამიანებლოსთან გაეკეთებინა რაღაცა განსხვავებული საახალწლო კარნავალი ზეიმი და ჩვენი ორგანიზაციის რაღაცა აპარატურით განათებით იმით შველეთ და სხვა ონის ზეიმები თუ დღისით იმართებოდა, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ საღამოს გაგვეკეთებინა და ესეც მარტო ეს იყო ბავშვებისთვის სიახლე, რომ ღამით სკოლა სხვანაირი მოეჩვენათ და ამ ღონისძიებაზე მაყურებლისთვის დაუდგით მაგიდები, იყო ტკბილეული და დაესწნეს მშობლები. შეამჩნიეთ რომ ბავშვებზე მეტად ჩვენ და მშობლებს უფრო გვიხარდებით. ეგ ზოგადად ეგრეა. მშობლები უფრო გავერთეთ და ძალიან უნდოდათ, ძალიან უნდოდათ. მე აი დირექტორი და მანდატურები ცდილობდნენ რომ გავეშვით სკოლიდან და ეს მშობლები ყველაფერს აკეთებდნენ რომ არ წასულიყვნენ და მე აბა საწავიდეთ აქედანო თუ აქედან გაგვიშვებენო, ავიღოთო ეს ყველაფერი და რაღაცა რესტორნებში გადარეკეს და ჩაკეტილი იყო და არაფერი არ იყო და საბოლოოდ დავიშალეთ. აი ამ ყველა ასაკ ეს ადამიანში არის. კი, რა თქმა უნდა. ეს მოთხოვნილება და ჩვენი ახლა შეხვედრის ადგილის აი ერთწლიანი პროექტიც ესე გვაქვს მორგებული ყველა ასაკობრივ კატეგორიაზე, რომ ყველას უნდა რომ ამის იქით რაც მუშაობა და ძილია, ამის იქით რაღაცა გააკეთოს, იმიტომ რომ ესაა ცხოვრება. იმიტომ რომ ეხა მთავარი მოთხოვნა არის რომ რაღაცა კონკრეტული ქონდეს და ის რო ექნება შეიძლება მე უფრო მეტმა ამბავმა დაინტერესოთ და უკვე სხვა რაღაცების მოთხოვნილება გაუჩნდეთ ადამიანებს. მე მინდა ბოლოსკენ მაი მაღალმთიანი რეგიონებისგან გადავინაცოთ, მე ვიცი რომ ნატა ჯაფარიძე ყავს მესტიიდან ჩართვით, მოგესალმებით ნატა. გამარჯობა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის. ნატა, მე ვიცი რომ მესტია მაინც ესეთი ძალიან ცნობილი ტურისტული ატრაქცია არის, არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მე რამდენჯერაც ნამყოფი ვარ, არსებობს რაღაც ადგილები, სადაც შეიძლება ადამიანებმა რაღაცა გაერთონ და თავი შეიქციონ, თუმცა მე როგორც ვიცი, ეს ძირითადად მაინც უფრო სეზონური არის, ვიდრე მთელი წლის განმავლობაში. თუმცა, ნუ მესტია ორ სეზონიანი კურორტია
არის როგორც მინიმუმ ზაფხულში ძალიან ბევრი ხალხია ზამთარში თუმცა აი გაზაფხულზე შემოდგომაზე როგორი სიტუაცია და ადგილობრივებისთვის ადგილობრივებისთვის რამდენად ხელმისაწვდომი არის ის ყველაფერი რაც არის მესტიაში და ზოგადად რა არის მესტიაში რაც რო გითხრათ ნუ Tebi pirlori kshiriti turist. Chemtvis piradat sakmarisi ar shemizlia erti qvi ravide vijdeda teps uqurat. Kmaqopili chamovide ikidan, magram nu mitsman tskhoros chata sheloba mobezrebuli kondes. Garda kho am bunebrevi kvadrats mokta qmetsma magisa ari teatri. Teatri, anu, sa concerto sirce sari da teatri, și gadași, ca era sapul și gada sa cutrevi ceamot din home, plus sa veli sta mardeani și ulis teatri, da, hobi tai urge, ne mai goni sezonze, da, și gadași, ca era celor concerti, ci o să nu kino ce ne va, în rad festival, imar se va home sapul și cec. Tu ar trebui să ești cu Iriani, pilnă bici, ce ne bici. Ce mă dgoma are cu alzăr tuli perioade, imitor, turistul sezonul de ahoi, uite, iulie, tveți, cuberba, noiembrie, decembrie, practic, urat, ar perioada, nu octombrie, șuari, cuberbi, smere. Da, nu, zan, moțcani, lova, isat, gura, simitoro, hoi, ar perioada, isat, tiro, cair, to, adamieni, vin, sac, horops, ar teba, turista, vici, tvara, rin, și sau, mi se, zan, în perioada, adamieni, max, peroș, și arita, sac, mebuli, nu, S-a stumulat că este auză, bine, stă, nu, s-a cme, da, și mă s-a valiară, da, plus, ho, ca s-ar tobi, si u cebi, nu, zan, guaglia ce mi-a zis, nu, e ta de ties teatriari, da, dar ce ni cafe bare, bine, turist, turism, smofarat, cum am da. Da, am zis, gamo, am zis, roha, gazr de bita, o, bine, da, tot ad ghilobri, o, bine, ca imand, schaure, bine, bine, agararian, ragața, asta, ce s-a dat mie, ne-a hal gazr de bita, stilo, bine, rom, ca, bine, da, holot sezon, nu ziceam, uite, magalitet, nu rogurți turiste, bi. Irat, cum am dat, arat, nacili, mă s-a hleopis, vinci, nu mai am de act horor, dar nu e gre, ac, e trebuie să sezon ziceam, odian, magram, adre, ufrai turism, am dat, dar s-a cunoscut imediat că e problema, e ce mi-a clasat la bit smahsostro, tit mi-a spus la izahtero, tbilisi, izhok, ac, telepden, schaureba, sta, nu pe ura, hoca, da, și mașini, iho, e moment, mera. Eha, შედარებით უფრო მეტი ადამიანი რჩება სვანეთში საცხოვრებლად ვიდრე მანამდე. Ნუ ეგეც რა თქმა უნდა ტურიზმა გამოიწვია და იმ არა საქმე აქვს. Მაგრამ გარდა ტურიზმისა, ანუ ყველას ტურიზმი ხო არ აინტერესებს, ან უმაქს სფეროში ხო არ უნდა იყოს. Არის რაღაც საჯარო სამსახურები, ნუ მერიაში თუ სკოლაში, რა სხვადასხვა ადგილებში. Დანარჩენებისთვის არაფერი არ არის და აი ვისაც უნდა რომ ხელოვნების სფეროში იყოს რა ვინ ნებისმიერი ხო ანუ მაინც არ არის ბევრი მხოლოდ ტურისტული სეზონის დროს შეიძლება მოკლედ რამე მოხდეს და სხვა შემთხვევაში არის ცოტა მოწყენილობა და მიზინები ანუ აი შემოდგომაზე ძალიან მოწყენილობა და თითქმის ყველა დეპრესია ეწყებ მაგრამ ასევე პრობლემა არის აი მე ყველაზე მეტად ვინც მეწოდებიან ზოგადად რეგიონებშიც და ანუ სვანეთში იყო შემთხვევაში ანუ მე სკოლაში რო სწავლობდი აი ბევრი რაღაც მაინტერესებდა ანუ თუნდაც სხვადასხვა წრეები, აი ცეკვის, ან ტარვარჯიშის, ან რამის. Ანუ აი სკოლის მოსწავლეებისთვის ფაქტიურად არაფერი არ არის. Მსგავსი წრეები საერთოდ არ არის, აი მაგალითად. Აი ქართული ცეკვის წრე არის, მაგალითად, მაგრამ ყველას ქართული ცეკვა ხო არ უყვარს. Აი მაგალითად, ჩემდიშულს ძალიან არ უნდა, მაგრამ რამე სხვა ცეკვა უნდა. Da, arari. Scăzuți trebuie. Bolșevismul care bistuși a mere își niroi zdrude bine, ară periarit cei na unde tros a domi este adgilas. Sau uite ne sădă să iem răgată uțchor răgată eps na xa vânda. Și nu zăm problemuri a. Da, nu răgată sîr trebuie să ceile ba anu cam vitarde. Tunda trăgat lecție biro tarde bădes. Ai biblioteca ce chiar are rețesie, nu mi-i huide, da, de anul, informații ce bimoi ziua, anul, tundat, computer, laptop, ta nimușa, ai egeți, ce ai vizat, angua, chiar. Na, dar robot, ce uhtim, ogled, mestia, gada, transformida, zalient, turistul, adgiba, s-a dat holo, da, mi-ar tu lebi tarse, obșe, s-a zile blobe, bia, halgaz, de bise, tu, arhar, da, interese, buliam, turistul, isakmit, schoasa, fizganul, tareba, halgaz, de bine, halgaz, de bine, ეძიონ თბილისში ან სადმე სხვაგან.
ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა ნატა, წარმატებები მინდა გისურვო და დაგემშვიდობებით, მადლობა კონსტელების გაზიარებისთვის. წარმატებები ასევე. სხვადასხვა პრობლემა გამოიკვეთა, სხვადასხვა რეგიონის მიხედვით. სხვადასხვა პრობლემები არის ნამდვილად. მაგრამ დმანისში არის ტურისტული ადგილები, ყველაზე სევდიანი კიდე მგონი ტურისტული ადგილებია, იმიტომ რომ აი რამდენიმე თვე დუღს იქაურა. დუღს და უცბად მერე ყდება და ის სიკვდილე შემოდგომას მაგეთო ახსენებდა. ნატა, ის სიკვდილი არის ძალიან დამთრგუნველი. აი თავდება ეს ყველაფერი ზაფხული რაღაც გრძელი დღეები, აი რა სექტემბერშიც კიდე ცოტა მორჩენილია და ოქტომბერში იწყება ადრე დაღამება, გვიან გათენება, არავინ აღარ არის და ეხლა წარმომიდგენია, როდესაც ანუ კარტულისტული საქმე თბილისში რა იწყება ადრე 5:00-ზე რა გამდება ხოლმე, ჩვენ ვართ რამის დეპრესიაში, ვინც აქ ვართ ხოლმე და ეხლა წარმომიდგენია იქ რო საერთოდ შეიძლება განათებაც არ იყოს ქუჩას. აი ჩვენ დმანისში ძალიან გაგვიმართლა ერთ შეხედვით, რომ ზეზო და მზია ყურადღება მოიპოვეს და ეს რო ეს ევროპე პირველი ევროპელების სამშობლოა, მაგრამ ანუ ეხლა ჩვენი ვალია, რომ ეს სტატუსი შევინარჩუნოთ და მართლოთ და მართლა ევროპა დახვდეთ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა, მოკლედ ჩვენი ეს დრო ამოიწურა, წარმატებით ისურვებ დაგემშვიდობებით. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და ძალიან მალე დაგებრუნდებით და ვიცაურებთ ქართულ სამაგიდო თამაშებზე. გართობის ერთ-ერთი ისა. საშუალებებზე ისა. დაგველოდეთ.